ლილი მამულაშვილი და ფემინისტრემი წარმოგიდგენ თარშაბათის პოდკასტს მუსიკის შესახებ. ფემინისტრემის წინა პოდკასტში შევეცადე მოკლედ მესაუბრა იმაზე, თუ როგორ იმკვიდრებენ ქალები თავს ელექტრონულ მუსიკაში დღესდღეობით და რა მესაჯებს გთავაზობენ მსმენელს. დღევანდელი პოდკასტისათვის გადავწყვიტე ლოკალურ კონტექსტზე გამომახვილებინა ყურადღება. სწორედ ამიტომ მეყოლება სტუმარი ქალი დიჯეი, რომელსაც მსმენელის ნაწილი, ალბათ უფრო მეტად სასცენო სახელი ლილითით იცნობს და რომელიც საკუთარი გამოცდილებების შესახებ გვიამბობს. დღეს ინტერვიუს ფორმატით წარდგებით თქვენს წინაშე და გვეყალება სტუმარი ლილითი, იგივე ხატია ტყავაშვილი, რომელთან ვისაუბრებთ იმ გამოცდილებებსა და გამოწვევებზე, რომლის წინაშე დღეს ქართველი ქალი დიჯეები დგანან. გამარჯობა ხატია. გამარჯობა. მოდი პირველი შეკითხვით მოგმართავ. მაინტერესებს თუ შეგიძლია გაიხსენო, როდის ქონდა პირველად შეხება მუსიკასთან. მუსიკა ყოველთვის დიდ ნაწილს წარმოადგენდა ჩემი ცხოვრების. უფრო მეტროს ვატარებდი ვიდრე მოზარდებთან, ასე ვთქვათ. იყო ისეთი სივრცე, სადაც ვახერხებდი, რომ მარტო დავრჩენიყავი ჩემ თავთან და გავზრდილიყავი, ასე ვთქვათ, მე ფიქრა. ნამდვილ ჟანრი გამოვიარე ამ პერიოდში, მაგრამ ეს არ იყო კლუბური მუსიკა, ეს არ იყო ტექნო, ეს არ იყო ჰაუსი, უფრო ვიყავი დაინტერესებული პოსტ-პანკით, ჯაზით, კლასიკური მუსიკით, ანუ ყველაფრით, რაც სახლში მქონდა, რაც შემშობლებს მქონდათ. მაშინ არც თეატრი იყო. პატარებს უსმენდი რადიოში და ვიწერდი ყველაფერს, რაც მომწონდა, ჩემს აგროვებდი და ძირითადად საყვედურობდი მშობლები. მე რა ინტერნეტის გაჩენასთან ერთად 2007 წელს პირველი კომპიუტერი რო ვიყიდე, ყველაფერი მოძებნე, რასაც მანამდე უსმენდი, არც ვიცოდი კონკრეტულად არტისტების სახელები, ვისაც უსმენდი. და იმ ჟანრებში გავარკვე, რასაც მაშინ უსმენდი. პირველად მოვხვდი კლუბ ბერლინში, თბილისში, ელბაკიძეზე იყო ეს კლუბი. პირველი ისტორია ჩემთვის ასე იწყება კლუბთან მიმართებაში. იმის მერე აქტიურად დავდიოდი ივენთებზე, პარაპლეგის სახლიდან ვამბობდი, რომ ეზოში ჩავდივარ მეგობრებთან ერთად და 50-ათეთრად მარშრუტკას მივყვებოდი ხოლმე. 16 წლის ასაკში გავჩერდი ამ პროცესს გამოვეთიშე, იმიტომ რომ მაშინ რეალურად გაჩერდა ჩვენთან. აღარ ვითარდებოდა, ასე ვთქვათ, კლუბური კულტურა და სხვანაირი ფორმა მიიღო. ამის შემდეგ არ გავჩერდა მუსიკას, მუდმივად ვეწერდი, ვაგროვებდი, რაც მინდოდა, რომ მომესმინა რაღაც ახალი ჟღერადობა, ყოველთვის მომწონდა, მაინტერესებდა და პირველად მოვხვდი კლუბ ტყვარზე 2000 სამეც წელი იყო, მე მგონი, კრაიდერის ლაივზე. ამან მოახდინა ძალიან დიდი გავლენა ჩემზე, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირი ჟღერადობა მოვისმინე. თან ეს იმ პერიოდის გამოტოვების შემდეგ, როცა მოვხვდი, ძალიან ეფექტური იყო, მოკლედ. მაგრამ დაკვრა არ მინდოდა, დაკვრა არ იყო ჩემი თვითმიზანი, უფრო მსმენელი ვიყავი. მოგვიყავი ხატია, დაკვრა როგორ დაიწყო? ეს დაკვრაც ტყვარზე მიიწყება ჩემი ისტორია, კლუბ ტყვარზე. იქ მუშაობდა ერთი ადამიანი, რომელიც დამეხმარა, რომ CDJ-ებთან ქონოდა ვარჯიშის საშუალება. ეს ხდებოდა სამთვის განმავლობაში. ამ პროცესში, ამ ვარჯიშის პროცესში, უბრალოდ მივხვდი, რომ ძალიან მომიწონდა დაკვრა და მივხვდი, რომ ისეთ რაღაცას მოვკიდე ხელი, რაც ყველაზე ახლოა ჩემთან და რაც ლოგიკურია, რომ იმის გაგრძელება იყოს, რაც მანამდე გავიარე. ხეტია, როგორ აღწერდი შენს მუსიკალურ ესთეტიკას? ჰაუს მუსიკას კარგად გავიცანი. უფრო დეტროიტული ჟღერადობა, ჩიკაგო ჰაუსი, ეს ელექტრო ჟღერადობა, უფრო ძველი კლასიკური ჰაუსი, რაც არის ამ ჟღერადობებისკენ წავედი და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ რაც ახალი იქნება დღესაც, ახალი არტისტები ყოველთვის იქიდან იღებენ ხოლმე ძველი ჟღერადობებიდან რაღაცებს. და ჩემი დღევანდელი მუსიკალური ესთეტიკა არის, ბევრ ჟანრში მოძრაობ, მაგრამ ბევრ ჟანრში მოძრაობა ისე ხდება, ისე მინდა რომ ხდებოდეს ყოველ შემთხვევაში, რომ არ იგრძნობოდეს, ამიტომ ან ესეც ცეტები ყოველთვის საინტერესოა ჩემთვისაც და მსმენელისთვისაც ჩემი აზრით. მაგრამ ეს არ არის რაღაცა დალაგებული და აწყობილი, რომ წინასწარ დავგეგმო, რომ ესეთი იქნება ჩემი სეტი. იმ მომენტში გრძნობ, ან თუ ვერ გრძნობ, ესე იგი არ ვარ მზად. ყოველ შემთხვევაში DJ-ის მთავარი ფუნქცია გარეთ ჩემთვის, რომ კონკრეტულ მომენტში გრძნობდეს, რომ რა უნდა დაუკრას და რა მიაწოდოს მსმენელს, რომ იყოს საინტერესო და დაგაფიქროს და მეტი
გაგრძნობინოს. მე ინტერესებს, როგორ ფიქრობ, რამდენად მიღები არის დღეს ცენა ქალაქისთვის? მათი მხრიდან და მოდიოდეს მეტი ინიციატივა, იმიტომ რომ მე როგორც მახსოვს, მე რომ მომინდა დაკვრა, კი ჩემ კოლეგები, ასევე ქალები, ასევე აცი დიჯეები ძალიან დამეხმარნენ. ჩემ გარო მოდის ეს ინიციატივა დაკვრის და რომ ხედავ რა სერიოზული დამოკიდებულება, ისინც შემადგენენ და მეხმარებოდნენ. და ამ პერიოდის განმავლობაში რაც უკრავ, მამაკაცი კოლეგებისგან არასერიოზული დამოკიდებულება გიგრძნია რაც მე შემიძლია კოლეგებისგან არასდროს არ მიგრძნია. პირიქით, ყველანაც თქვი რომ გვერდში დამიდგნენ საკმაოდ, რომ დაინახეს რომ სერიოზული დამოკიდებულება მაქვს და არ არის ეს ჩემთვის რაღაც გასართობი და ისეთი მომენტი რომ აი მე მდგავარ უკრავ და ხალხი ტაშს მიკრავს და მე მიხარია ეს და ხვდებიან რომ ეს ისეთივე სერიოზულია ჩემთვის როგორც თავიანთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი კაცი არის, არიან უკვე 10 წლის გამოცდილებით, 15 წლის გამოცდილებით და ვიციან რომ ეს საქმე არ არის ძალიან მარტივი. ლაინაპების საკითხს შევახოთ და ლაინაპებში ქალების ცირე რიცხვს ავისაუბროთ და ხშირ შემთხვევაში მათ არსებობაზე. მაგალითად, რამდენადაც ვიცი, ცოტა ხნის წინ გამართა 4GB ფესტივალი, სადაც ერთ-ერთი ქალი არტისტი აკავდა ლაინაპში. რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნია ქალიჯების მხარდასაჭერად ეს? მე არ მგონია რომ ქალი დიჯეის მხარდასაჭერად უნდა დაუძახო დიჯეის. ზოგადად მგონია რომ დიჯეის იმიტომ უნდა დაუძახო რომ ის არის ძალიან კარგი. კარგი იმ თვალსაზრისით რომ უკრავს ისეთ მუსიკას რომელიც მსმენელამდე მიდის და მსმენელი უჩნდება თვითონ მუსიკას. ან დიჯეის ფუნქცია არ არის ჩემთვის რომ მხოლოდ ქალი დგას და უკრავს. და ამიტომ მე ვიდა სიკვდილას მსმენელი. ჩემს არის მნიშვნელოვანი რომ სმენელი გაჩნდეს მუსიკის, მუსიკის მოსმენა დაიწყოს ხალხმა. არ ვიცი მე 4GB-ს კონკრეტულად რა მიზეზების გამო არ ყავდა ქალი დიჯეები, მაგრამ არ ვიცი. მე ვერ მიტყვა ესე გადაჭრით, რატომ არიყვნენ ქალები 4GB-ზე. ხომარგონია, გამშტეს ნაკლები ენთუზიაზმი ქალების მხრიდან, რაც ლაპარაკე, იმით შეიძლება იყოს კომპირაბებული, რომ ისინი თითქოს ვერ ხედავენ ქალ დიჯეებს. არა მგონია, ქალ დიჯეებზე არ არის. ქალების ნაკლებობა საკმაოდ კონტრასტულია. ქალი დიჯეები ძალიან ცოტანი ვართ, კაცები ბევრი არიან. არა მგონია, რომ ქალი დიჯეების არ დაнахვის გამო იყოს ეს მიზეზი. უფრო მგონია, რომ თვითონ ქალის განსაზღვრება არის ისეთი ჩვენ ქვეყანაში, ცოტა გასამართლია ქალის რას ნიშნავს, ქალის კონცეფციას, ქალის ცნება რა არის. გასამართლია ზოგადად ქალის ცნება, იმიტომ რომ ჩვენ კულტურაში არის მოცემული ქალის ის უსტე, რომელმაც სხვა უნდა მოიღოს, თავისი შევიწროებული როლი აქვს, საიდანაც ასე თქვა თვითონ ხელის გულზე გატარებენ და რეალურად პირიქით ძალიან განსაზღვრული და შემოხაზული წრეკა აქვს. და ძალიან ხშირად, როცა ქალების დაცვაზე მიდის საუბარი და როცა ქალ დიჯეების არ აქტიურობაზე, სულ მინდა ხოლმე თქვა, რომ ზოგადად ქალს ჩემი აზრით მოეთხოვება, რომ იყოს დამოუკიდებელი და ძლიერი. დამოუკიდებელი უნდა იყოს პიროვნულად, შენ საქმე უნდა იცოდე რისთვის გინდა, ის რაში გჭირდება. შენ პირადი ცხოვრება, შენ პირადი აზროვნება ძალიან აისახება რეალურად შენ საქმეზე. დიჯეებთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში ესეა. და ვისაც დაკვრა უნდა ქალს ყოველს მიმართავ, რომ უნდა იყვნენ ზრდასრულები, უნდა იყვნენ ძლიერები, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი საქმე, სადაც შენ სისუსტის უფლება გაქვს.